საპენსიო ფონდში დაგროვილი თანხის და სასიამოვნო პუნქტი. ეროვნული ბანკის საავტო რეზერვების გადაცემა ხალხისთვის. ესე იგი, საპენსიო შეიძლება მივუყვებ ფონდსა. ენთუზიაზმი ყოველთვის ველკამ. ესე იგი, თუ რა თემა გაიტანეთ. ესე იგი, საპენსიო ფონდი არის აი ყველაზე აი როგორი ნაგლად რო გძარცვავენ. ისე კი არაა, თან სახეში გიყურებ და ეს ანუ რა გძარცვავენ. რაღაცა, იმიტომ რომ ტიპობა თქვენს რო გძარცავთ, ოღონდ ეს გადასახადის არის, კონსტიტუციის ჩაწერეს, ეს გადასახადი არ არის. არ არის. ანუ უბრალოდ აი სიტყვას რო კანონი დაუქმე. აი დებილები ხართ, რა ხალხს უთხეს, აი კონსტიტუციის ზოგი თქვენ ყველა დებილები ხართ და გითხეს გამოგვიცხადეს კონსტიტუციაში დაგვიწერეს და ესე იგი ხალხს ძარცვავენ. მაგრამ რა შვებია? თან ეუბნებია რა ნაგლობა. რო აქ ეს აპლიკაციაში გვიგროვდება, რამდენი ფული გვიგროვდება თუ ოღონდ ფული არ არის. ეს ფული დახარჯულია. სიანდოლეში საპენსიო ფონდი დასახურია, მაგრამ პრობლემა იქნება რომ ამის ასე ხო დაგროვენ ფაქტორულად შეუძლებელია ამოცანა. ბატონო, კონცენტრები მუშაობს ეგრე. იქაც რომ შედიან ტიპები აპლიკაციაში ხედავენ რომ ბიტკოინები აქვს. სიანდოლეში არაა. კონცენტრი აი ხო, აი ტიპები არანაირი არის, იმიტომ რომ თელქო ყავს კონცენტრი. ეს ფული მისცეს ბანკებს. აი პრობიტად ბანკს რომ მიადგენ და უთხა 2 მილიარდი მომეცი, იმას არ აქვს ეს ფული. ანუ ისეა საბანკო სისტემა აწყობილი რომ ეს ფული არ აქვს ბანკებს. აუ გასესხებული აქვს და რაღაცა. სესხებს 15 წელში დაგიბრუნებს, არის პრობლემა. 15 წელი თუ ელოდები, ნელ-ნელა დაიბრუნოთ შექონდა, ისე ნელ-ნელა დაიბრუნებს. მაგრამ ეხლა არ არის ეს ფული. ხო და თუ მაინდა მეც მიადექი და ბანკს და უთხრები დამიბრუნეო, ბანკი მიადგება ეროვნულ ბანკს, ფული მომეციო ეგ ფულს ხოვენო და გამოაგდო ეროვნულ ბანკს და ფაქტობრივად ეს ფული დაიბეჭდება. ეს გამოიწვის ინფლაციას. ამ სენ ეს ფული კი არ დაბრუნდება, რომ ისევ ხალხს დავბეგრავთ ეს ფული ვითომ დავბრუნოთ. ხო და აი ესეთი ამორალური რაღაც არის, აი თან ვიღაცები ნაკლებები ყავთ 15-20000 ლარიან ხელფასზე, რომელიც ამას მართავენ, ანუ ტიპები გვიზის, რაღაც საპენსიო ფონდი ქვია, ინვესტიციური მენეჯერები, მთელი ამბავი და აი ამ ძარცვას კიდე რაღაც სახეს ვაზე თუ ინვესტიციებიო და მე ისე ნეროს მიშლიან ეს ხალხი, რომ აი ეს ვოცნებობ როგორ აი გაუქმდება ეს რაღაც და ეს ფული უბრალოდ ხალხს თუ кайხა ვერ გიბრუნებ, რომ რაც არის ვერ დაგიბრუნებ, რაც არ არის იმას ვერ დაგიბრუნებ, მინიმუმ აღარ გაგძარცვა, მაგრამ მე ნულა ბანკები რომ დააბრუნებთ 15 წელიწადში, მე რაღაც ბონუსი ყოველწლად დაგერიცხება ხომ ანგარიშზე და იცოდე რომ აი კიდე ცოტა დამიბრუნდესო. ძარცველებს ხო ისე დაადგები, დააყაჩარებ უკვე ძარცველებს და ნელ-ნელა ხალხს უბრუნებ. ესეთი და მეორე ძარცვის ამბავი არის ეს კი სავალუტო რეზერვების ეროვნული ბანკის. ესენი ხო ვაფშე დაანდეს. ესენი უბრალოდ. ესენი ამბობენ რომ ხახნო რეზერვებიო და დღეს იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის და მომავალი შესრულებელი. რეები ლაპარაკავ, ბევრი რეზერვი რო გაქვსო, ეკონომიკური ზრდა უფრო მაღალი გაქვსო თუ რაღაცაო, საპრესო განაკვეთი უფრო მაღალი გაქვსო, უფრო დაბალი გაქვსო, ვაფშე ყველაფერი კარგად გაქვსო, ჩვენ მაგრად ამ ფულს ვაგროვებთო და უბრალოდ ჩვეულებრივად ინფლაციის ხარჯზე არის ეს რეზერვები დაგროვებული. ანუ ეს იგივეა რომ მე ეხლა საშემოსავლო გადასახადი რო გავზარდო და ეს ფული ხალხს წავართვა, მე ვიყიდე დოლარები და დავასაწყობ. აი ეს ამას აკეთებენ. ხალხს ძარცვავენ, მე ასაწყობებენ, რომ საშემოსავლო გადასახადის ფუნქციას ასრულებს ინფლაცია. ეს არის მთელი ამბავი. და ვიღაცას უხარია. ნუ მაგალითად წინა საარჩევნო თუ რამე მოხდა და დოლარის კურსი ზევი წავიდა და დახარჯავენ დოლარებს, რომ წინა საარჩევნოდ ყველას ეგონოს, რომ რიგზია დოლარის კურსი სტაბილურია. აი ეს რაღაცა ერთი მაქინაციებისთვის არის ეს რეზერვი. პლუს ის ყველაზე ამორალური ამ ისტორიაში არის ის, რომ დღეს ყვებოდი გამოსვლის დროს, რომ ამერიკელები ხო დოლარს ბეჭდავენ თავის მხრივ, დოლარის ხო ფასორდება. ხო და ხო სხვა IMF-ი და იმით არის გავრცელებული ეს ზოგადი პოლიცია რა, რომ ეს რეზერვები უნდა დააგროვო. და რჩევებს გაძლევენ დააგროვე და შინაარსობრივად ჩვენ ამერიკელების მასვლა დაკეთებ დოლარების სტერილიზაციას, ანუ გამოგავს ბრუნ და დოლარები. შენი მოქალაქეების ხარჯზე დოლარები გამოგავს ეკონომიკიდან და ამიტომ ამ დოლარების ბრუნვა სოფლიოში უფრო დაბალია. შეიძლება არ გაეკეთებინა. მაგ ფუნქციას ასრულებენ ეს კრიმინალები და ცენტრალური ბანკები სამ სოფლიოში. ინახავენ ამერიკელების მიერ ზედმეტად დაბეჭდილ ფულს. თორე ეს დოლარები ჩვენ არ ქონო და რეზერვში, ჩვენ ამ დოლარს ხო დახარჯავთ, დოლარი ხო უკან წავიდოდ ამერიკაში, ან დოლარი საბოლოოდაში უკან მოვიდა. iPhone-ს რო იყიდი, დოლარი წავა. iPhone-ს იყიდი, ფორს იყიდი და რაღაცას იყიდი და ეს დოლარი წავიდოდ ამერიკაში. ამერიკელებს მეტი დოლარი დაუბრუნდებოდა, ექნებოდა ინფლაცია. ეგ იქნება ამბავი. ეს ამერიკის ინფლაცია რო არ ქონდეთ, ნუ კაი, ჩვენი 5 მილიარდი რაშვაში, მაგრამ რაღაც ჩინელებს აქვს 2 ტრილიონი თუ რაღაც, იაპონელებს კიდე ტრილიონი და ამის ხარჯზე ეს გეხმარებიან ამერიკის ეკონომიკას, რომ ის უფრო, ასე წესიან მითარდებოდეს. ხო და მე არ ვიცი ახლა ჩინელებთან რომ ჩვენ არ ვარ პარგეს პასუხს და იაპონიაზე, მაგრამ აი ჩვენ რო 5 მილიარდს რო ვაკეთებთ კიდე ამისთვის და იქ რო ემისია დოლარების არის ტრილიონობით რო ხდება რა. ხო, ანუ ჩვენ ხო ეს ხო რაღაცნაირად შეგნებული არ არის. ჩვენ შემთხვევაში ეს არის რაღაც გავრცელებული პრაქტიკის მექანიკურად ჩვენნაირ ქვეყანაზე. კი, ზუსტად იგივე არის ოზონის ხვრელზე. ზუსტად ერთი არჩი. როგორც ოზონის ხვრელს ვიცავთ,
რაღაც ეკონომიკურ რეგულაციას ვაკეთე, რომ ფრეონი სადაც ჰაერში არ გავრო შემთხვევით და ჩვენი ერთი 5 გრამი ფრეონის გამო არ ჩამოეშალო სამყარო და არა და რო არაფერი შაში არის. ამასაც ხო გაზებოდ არ ვაკეთე. Вот რავი ევროპელები ვაკეთებენ, ეგენ ამერიკელები ვაკეთებენ და ჩვენს ვაკეთებ. ისე არის ესეც. გავუაზრებლად, მაგრამ ფაქტია რომ ხალხი დავდგეთ, ლარები წავარტეთ, ლარებით ვიყიდეთ დოლარები და დავასაწყობეთ. ხო და ხალხმა 5 მილიარდ 200 მილიონი დოლარი გვაქვს. ხო და ჩვენ თუ მოვა თარობაში, დაგიბრუნოთ ამ ფულს. აი, კანონ შევწვით და ამ ფულს 1400 დოლარი გამოდის. ესე იგი, ყველა ზალიერის ანგარიშს თქვენ სასულო ბანკში და ჩაგრისხავთ ამ ფულს. ჯერ პირველ ჯერზე მიიღებთ 1400 დოლარს დაახლოებით. თუ რომ მაგ გავი ისე იგივე რეჟიმში დარჩა, შეიძლება ცოტა მეტიც იყოს იმ მომენტზე, სადაც ჩვენ თარობაში მოვალთ. ხო, შეიძლება 300 მილიონი იყიდეს მარტო აპრილში არ გადავნებო და ვაფშე რეკორდზე ვართ, რეკორდზე ვართ. კი. ხო და ამას ჩაგრისხავ და მე რა საპენსიო ფონდი რაც შემოგრჩება, კიდე დაგრისხავთ ხოლმე პერიოდულად რა. აი სანამ ჩვენი რეფორმები ამუშავდება, ასე თქვა ბონუსად, პირველ თქვა თვეს მიიღებთ 1400 დოლარს. ესა ამორჩევლის მოსყიდვაა. კი, ამორჩევლის მოსყიდვაა. მოისყიდო. არა, კაცო, შეუძლებელი ადამიანები თავის ფულით მოისყიდო. ბიძინა ხო გპირდებოდა უფასო ფულს? ჩვენ გპირდებით თქვენს ფულს. თქვენს ანგარიშია ვირტუალურად. კი. მაგრამ არ გაძლებთ. არ გაძლებთ. ჩვენ მოგცეთ. ისიერი დაპირებაა ხალხო, რომ არანაირი რაღაც მაქინაციები, რაც გვაქვს, შენი ფულს რო გკვირდებ. 5 მილიარდ 200 მილიონი მინიმუმ გვაქვს. და ესე იგი დაგიბრუნებთ ყველას თანაბრად. და პლუს საპენსიო ფონდში კიდე 1.5 მილიარდი ყველა არი გვაქვს, თუ არ ვწდები, იმასაც ოღონდ ის ძანართული იქნება. ძანართული იქნება და ძალიან დროში გაძლიერება, მაგრამ ესეთი პატარა ბონუსები იქნება. ანუ რა ტემპში, რა ტემპში ჩამოგეჭრათ დაახლოებით იმ ტემპში ვწდებით. ანუ რაღაც. მაგრამ მინიმუმ აღარ დაგვეგრავთ. ხო, ახალს აღარ გა. კი. ეს ასეთი ბონუსი იქნება. ყველა გაფუჭებული საქმე სრულყოფილად აღდგენა, სწრაფად ვერ ხდება ხალხო, გაგებით უნდა მოგვეკითოთ. კი, მაგრამ გადასული ჯოხი არა. გამოიგინეთ რომ აი ესე კი არ იქნება რომ ჩვენ ახლა აგურჩიეთ და ორ წელიწადში რეფორმებს ჩავატარეთ და მე გამდიდრდებით და როგორც ივანიშვილი რამბობდა რომ კიდე მასადეთ და მე იგზნობთ იმაზე. არა, აი როგორც კი აგურჩიეთ ერთ კვირაში ამას ჩაგირიცხავთ. ამი დავიწყეთ. როგორც პირველ წელს რაღაცა მესამე წელს ჯიბეზე იგზნობთ რა თქმა უნდა. ჩვენ აი როგორ კვირას ვიცით. ჩვენ პირველ მესამე კვირას ჯიბეზე იგზნობთ. ამის რაღაც 4 ადამიანი ოჯახში 5000 დოლარზე მეც მიიღებს 6000 დოლარს. აბა მაგარისაც ჩუქარია. კი, არჩევნებზე წასვლა არ ღირს. კი, ამიტომ აი მე წავიდოდი მაგათთან. პირდაპირი ჩატარეთ გინდა, მოშერის მოსყიდვა, გინდა ფულის დაბრუნება. მასივე ფული არა, საგოს არგუმენტს აწყალი არ გაუვა. თქვენ გაგძარცვეთ, ყოველ დღიურად ძარცვავენ ეროვნული ბანკის მეშვეობით და საპენსიო ფონდის მეშვეობით და თან აი ბიუჯეტის გასხვავებით ჩუმა და თან რაღაცნაირად ხიმილით და თან ისე რომ ვითომ საქმეს აკეთებენ და თან ესე კარგ ხელფას იღებენ ამაში ბლომა და ბერად მეც ვიდრე ისინი ფინანსთა მინისტროში. ხო და ჩვენ ამ ყველაფერს შევწყვიტავთ, მეტი აღარ გაიძარცვებით და ამ ფულს დაგიბრუნებთ. შეიძლება ვერ დაგიკომპენსირებთ. ძალიან კაი დაპირებაა. ნეტა აი ვინმეს დაპირებებში რომ იმეს ექნება, ვინმეს ექნება ესეთი ვარიანტი. საპენსიო ფონდის გაოქმება. სავალუტო რეზერვებით და წინდა. ხო, ეს რაღაცებთან რეზერვებთან რომელსაც ვერ იყენებ. რეზერვები შინაარსი აქვს, მაგალითად, როცა რამე კრიტიკული ხდება, თქვა თავრობა შეიძლება რეზერვი ქონდეს, რა? ომი დაიწყო, იარაღი ჭირდება, რეზერვი ჭირდება, რა? ანუ თავით არ შეიძლება ამ რეზერვის დახარჯვა. ანუ ჩვენ ეს დავაბრუნოთ, დაჭირდება კანონი შეცვლა, რა? ანუ ანგარიში უნდა გაუშვათ მოქალაქეებს და ეროვნულ ბანკს ვთქვათ, რომ ეს ჩაურიცხე და დაამთავრე. ეს ამბავი, ანუ ეროვნულ ბანკის კანონში რაღაც ცვლილება მოგვიწევს, შევიტანოთ. ხო, მაგრამ არსებული წესით ეს რეზერვები, რომელსაც აი ეს ვითომ რაღაც კარგი არის, თარობა ვერ გამოიყენებს. როგორ გამოიყენებს? არა აქვს უფლება უბრალოდ ხელი შეეხოს ამ. ამიტომ საბოლოოდ თინალ ფიქსია, რომ რაღაც რეზერვები გაქვს, რაღაც მნიშვნელოვანი დღისთვის, რავი, აგერ მესამე სოფლიო მინიმუმის გაქანებული ისინი რეზერვს აკრავებენ. ამაზე უკეთეს და სახარჯი დრო არის. ამაზე ცოტა ფანკაც დოლარის კურსი ეცემა, დოლარს ბეჭდავენ, ანუ უბრალოდ დოლარის ასე რეზერვები ოქრო მაინც იყოს. ხო, აბა რა. ოქრო მასა, ოქრო არ გვაქვს, ნული გვაქვს. იშვიათი ცენტრალური ბანკია, რომელსაც ოქრო ვაფშე არ აქვს. იმიტომ რომ ყველა წესი ცენტრალურ ბანკს პირით ოქროს რეკორდზე გავედით. გავასწარით რაღაც 60-იან წლებში იყო ფინანსთა პიკი და გავასწარით როგორ აგროვებენ ოქროს რეზერვებს. იმიტომ რომ ყველა ვისაც ოდნავ რამე ისმის სამყაროში ხდება, რომ დოლარის ფული არის, რა ვიცი, იენას ფული არის და ოქრო და აგროვებენ და აგროვებენ. და რუსეთით იმიტომაც გამოძრო ამ ამბავში, რომ რეზერვები დოლარში რო ქონოდა სულ ის 650 მილიარდი ფრიან დააწევდნენ. ნოზე დასანდრენ. კი. იმიტომ რომ ოქროთ ქონდა ძალიან დიდი ნაწილი, იმიტომ გადარჩა. ხო და საბოლოოდ ფული ოქროა რა და ცენტრალური ბანკები ვინც ოდნავ ადეკვატურია ხვდებიან ამას და თქვენ წლებია 2008 წლიდან მოყოლე მეუნი წელი არ ყოფილიყო არ გაზრდილი იყო რეზერვები სოფლიო მასშტაბში და ბოლო წლები საერთოდ რეკორდული ტემპით იზრდება და ნუ ჩვენი რომ ბანკი რაც არის კი ვიცით.